გამოიცანი ვინ ხარ, დაიწყე ქრისტინ. ცოცხალი არსება ვარ? ცოცხალი არსება ხარ, კი. მე ადამიანი ვარ ვინმე? არა. შენ როგორ მკადრებ გოგო მაგას, მე ვარ ადამიანი, აბა ვინ ვარ? არა, რა ვიცი, არ ხარ. აი. მე ადამიანი ვარ? არა. შენ მე როგორ მკადრებ, ბიჭო? ეს ხდება ხოლმე. მე ფრინველი ვარ? არა. მე შემთხვევით ქვეწარმავალი ხომ არ ვარ? გინდა რომ იყო? არა, უბრალოდ გეკითხები. გინდა რომ იყო? რა მნიშვნელობა აქვს? არ ხარ მოკლედ. კი ბატონო. როგორც მივხვდი, ცხოველი ვარ, ხო? ხო. ეხლა ჩემი ვაიმე ღმერთმა არ ქნას ისევ ქრისტი რამე მსუქანი ცხოველი ვიყო. ღმერთმა არ ქნას ეს ტანწერწეტა ბიჭი როგორ შეიძლება მსუქან ცხოველს შეადარო? არა, კაცო, რა მსუქანი ცხოველი, საიდან მოგაქვს ეგეთი რაღაცეები? დას ვიკითხო. მე ცხოველი ვარ? კი, შენ ცხოველი ხარ, შენც. კაი, შინაური ცხოველი ვარ? კი, სხვათა შორის კი. და მე ოთხფეხა ცხოველი ხომ არ ვარ შემთხვევით? ოთხფეხა ხარ, აბა ორფეხა რომელი იცი? მე ჩლიქებიანი ვარ? ხო. ვაიმე, ძროხა ვარ გოგო? არა. ვირი ვარ? არა. მე რადგანაც ოთხფეხა ვარ. ძაღლი ვარ ან კატა? არა. <laughs> ანუ შენი აზრით რაღაც საყვარლობა დაგაწერი, ხო? ხო. კარგი, ეგრე იფიქრე. ცხენი ვარ? არა. არ ვიცი, ქრისტი, მეტი შინაური ცხოველი, რა ვიცი, კატა და ჩლიქებიანი შინაური ცხოველი მეტი არ ვიცი. აი, მევე დავსვავ. ძროხა ვარ? არ ვიცი, რავი. ვინაა ბიჭო შენი ძროხა? ა შენ კამეჩო შენ. რა? შენ კამეჩო შენ. ვაიმე, რა ვაიმე. კამეჩი. ვინ არის გოგო კამეჩი ეს?